მეტო ჩვენთან. უკეთ რა ვეთ. და ბრალდებით დაგაგა. მე მოყვედი მზად ვიყავი და მზად ვიქნები. გაგვატარეთ შეგვატარეთ. უკეთ რა ვეთ. ზვიად გამძახეს ქართულ ოცნებას და რაღაც ინციდენტი რამ გამოიწვია უკეთ რა ვეთ. შეგეთ 19. ციხეში დავდები ზვიადის გამო. იცოდით რამ გამოიწვია თქვენი გაგიზიანება დღეს? აი გაგვატარეთ. მე ყოველთვის ვიმზოდი. ედვარდ შევარნაძის და ჩაბა იოსელიანის ბანდის წინააღმდეგ. ქართულ ოცნებას მე მათქან სანდრას სამეგრელოში არ შემოუშვე. ქართულ ოცნებასთან გააფრო მე კანდა. ეს სამეგრელოა. ეს არ არის ჰოლანდია. ქართულ ოცნებასთან რა მე კანდა. არაბები. ქართული დაგვარიროვა. ქართული დაგვარიროვა. დემოკრატია.